წმინდა გიორგი ძლევამოსილი და საკვირველთ მოქმედი. ქრისტეშობიდან მესამე საუკუნის მეორე ნახევარი რომის იმპერიის ისტორიაში განსაკუთრებული სულიერი და პოლიტიკური ძვრებით აღინიშნა. სწორედ ამ ეპოქაში კაბადოკიის მხარეში მდიდარ და წარჩინებულ ქრისტიანულ ოჯახში დაიბადა ჭაბუკი, რომლის სახელით საუკუნეების განმავლობაში სიმამაცისა და ურყევი რწმენის სიმბოლოდ იქცა. წმინდა გიორგის ცხოვრება არ არის მხოლოდ რელიგიური თხზულება. ეს არის ისტორიული დოკუმენტი ადამიანისა, რომელმაც უმაღლესი სამხედრო კარიერა და საიმპერატორო კარის დიდება მარადიულ სულიერ ფასეულობებზე გაცვალა. გიორგის მამა, რომელიც თავად მოწამეობრივად აღესრულა ქრისტესთვის, ადრეულ ასაკშივე დაკარგა. დაქვრივებულმა დედამ შვილი კაბადოკიიდან პალესტინაში თავის საგვარეულო მამულში წაიყვანა, სადაც მას საუკეთესო განათლება მისცა და ჭეშმარიტი ქრისტიანული მორალით აღზარდა. ჭაბუკი გიორგი გამოირჩეოდა განსაკუთრებული ფიზიკური სილამაზით, გონებრივი მახვილგონიერებითა და სამხედრო ნიჭით. რომის ლაშქარში გამწესებულმა ახოვანმა მეომარმა მალე მიიპყრო იმპერატორ დიოკლეტიანეს ყურადღება. იმპერატორმა, რომელიც იმხანად რომის სახელმწიფოს ერთპიროვნული მმართველი იყო, გიორგი თავისი პირადი მცველების რაზმის უფროსად დანიშნა და მას მხედართმთავრის კომიტის მაღალი წოდება უბოძა. თუმცა დიოკლეტიანეს მმართველობის ბოლო წლები ქრისტიანებისთვის საბედისწერო აღმოჩნდა. 303 წელს იმპერატორმა ნიკომიდიაში სენატის საბჭო მოიწვია, სადაც ქრისტიანობის როგორც სახელმწიფოებრივი საფრთხის საბოლოო აღმოფხვრის გეგმა დაისახა. გიორგიმ, რომელიც თავად ესწრებოდა ამ კრებას, გააცნობიერა, რომ დადგა დრო გადამწყვეტი არჩევანისა. მან წინასწარ გაათავისუფლა თავისი მონები, ქონება გლახაკებს დაურიგა და სენატის წინაშე სრულიად მოულოდნელად წარსდგა. მე მონავარ ქრისტესი, ღვთისაჩემისა და მსასოებელი მისი. საკუთარინებით წამდგავარ თქვენს წინაშე, რათა ვეწამო ჭეშმარიტებისათვის. ეს სიტყვები გახდა დასაწყისი მისი დიდი ტანჯვისა და დიდებისა, როდესაც ერთ-ერთმა წარჩინებულმა ჰკითხა: რა არის ჭეშმარიტება? გიორგი მტკიცედ მიუგო: თავად ქრისტეა ჭეშმარიტება დევნილი თქვენს მიერ. იმპერატორი თავზარ დაცემული დარჩა. მას სცადა დაყოლიება, დაპირდა კიდევ უფრო დიდ პატივს, თუ კი იგი კერპებს მსხვერპლს შესწირავდა. თუმცა პასუხად მიიღო ურყევი სიმტკიცე. ვერავით არის ამ მსოფლიური დიდება ვერ შეანელებს ჩემსურულებს, ვემსახურო ჭეშმარიტ ღმერთს. ამ მომენტიდან იწყება წმინდა გიორგის წამების ისტორიული ციკლი. პირველი სასწაული საპყრობილეშივე მოხდა, როდესაც მეომრები შუბებით ცდილობდნენ მის დარბაზიდან გაყვანას. რკინა წმინდანის სხეულთან შეხებისას სანთელი ვიტრბილდებოდა და იდრიკებოდა. საპყრობილეში მას ფეხებზე ხუნდები, მკერდზე კი დიდი ლოდი დაადეს, თუმცა დილამდე წმინდანი მხოლოდ ლოცვაში იყო. მეორე დღეს ნაწამები გიორგი კვლავაც წარუდგინეს იმპერატორს. უმალ შენ მოუძლურდები ჩემი ტანჯვით, ვიდრე მე შენს მიერ გვემული, პასუხობდა იგი. განრისხებულმა დიოკლეტიანემ ბრძანა მისი ბორბალზე გაკვრა. ეს იყო იმდროინდელი ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი საწამებელი იარაღი, რომლის ქვეშაც ბასრი მახვილებიანი ძელები ეწყო. როდესაც იმპერატორმა ჩათვალა, რომ გიორგი აღესრულა და აპოლონის ბომონს მიაშურა სამადლობელი მსხვერპლის შესაწირად, მოულოდნელად ჩამოვნელა და ჭექაქუხილმა შეაზანზარა ქვეყანა. ციდან მოისმა ხმა: ნუ გეშინინ, გიორგი, მე შენთან ვარ. ნათლით მოსილმა ჭაბუკმა ხელი შეახო მოწამეს და იგი სრულიად უვნებელი წამოდგა ბორბლიდან. ამ სასწაულმა საიმპერატორო კარის მაღალჩინოსნები ანატოლი და პროლეტოლიემნი ქრისტიანობაზე მოაქცია, რის გამოც ისინი იმავე წამს სიკვდილით დასაჯეს. თვით იმპერატორის მეუღლე ალექსანდრაც ხმამაღლა განადიდებდა ქრისტეს, სანამ მცველებმა ძალით არ წაიყვანეს სასახლეში. წამება გაგრძელდა კიდევ უფრო მეტი სისასტიკით.
გიორგი ჩააგდეს ღრმა ორმოში და თავზე გამოუწვავი გახურებული კირი დააყარეს. 3 დღის შემდეგ, როდესაც ორმო გახსნეს, წმინდანი კვლავ ცოცხალი და უვნებელი დახვდათ. მას გახურებული ლურსმნებით ჭედილი რკინის სანდლები ჩააცვეს და უბრძანეს ერბინა, მაგრამ რადგან სიარული ვერ შეძლო, ცემეს და ძალით მიიყვანეს საპყრობილემდე. იმპერატორმა დასახმარებლად წარმართ მოგვს ათანასეს უხმო. ათანასემ 2 თასი საწამლავი მისცა მოწამეს, ერთი მორჩილებისათვის, მეორე კი მოსაკლავად. გიორგიმ ორივე შვიდად შესვა და კვლავ განაგრძო ღვთისდიდება. მისნის რჩევით, დიოკლეტიანემ წმინდა გიორგის უბრძანა სარწმუნოების დასამტკიცებლად მიცვალებული აღედგინა. წმინდანი საფლავთან მიიყვანეს, მან უფალს შეღაღა და რის შემდეგაც მიწა იძრა, საფლავი გაიხსნა და მიცვალებული მკვდრეთით აღდგა. ამ სასწაულის მხილველი თავად ათანასე მოგვი მყისვე მოექცა ქრისტიანობაზე, რისთვისაც სიკვდილით დასაჯეს. უკანასკნელ ღამეს საპყრობილეში გიორგის თავად მაცხოვარი ეჩვენა. განამტკიცა იგი და აუწყა, რომ მისი გზა ზეციური სამყოფელისკენ ხსნილი იყო. მეორე დღეს აპოლონის ბომონში იმპერატორმა ბოლოჯერ შესთავაზა კერპებისთვის თაყვანისცემა. წმინდა გიორგი დათანხმდა სამსხვერპლოში შესვლას, თუმცა იქ შესულმა კერპს ჯვარი გარდასახა და იმავე წამს ყველა წარმართული ქანდაკებად დაიმსხვრა. ხალხი აბობოქრდა, ქურუმები კი წმინდანის სიკვდილით დასჯას მოითხოვდნენ. ამ ხმაურზე წმინდა დედოფალი ალექსანდრა მოვიდა, საჯაროდ აღიარა ქრისტე და ხნედ გაჰყვა დიდმოწამეს სასიკვდილო განაჩენის აღსასრულებლად. დასჯის წინ წმინდა გიორგი მთელი გულით შესთხოვა უფალს შეენდო მწარვალთათვის, რომელთაც არა უწყოდნენ რას იქმოდნენ და სთხოვა. ჭეშმარიტი რწმენის შეცნობამდე მieყვანა ისინი. 303 წლის 23 აპრილს წმინდა გიორგიმ მორჩილებით მოუდრიკა ქედი ჯალათის მახლს. იგი სულ რაღაც 30 წლის იყო, თუმცა მისმა ცხოვრებამ წარუშლილი კვალი დატოვა კაცობრიობის ისტორიაში. ანდერძისამებრ მისი სხეული პალესტინის ქალაქ რამლაში დაკრძალეს, ხოლო მოგვიანებით გადაასვენეს მის სახელზე აშენებულ დიდ ტაძარში ქალაქ ლიდაში. წმინდა გიორგი ეკლესიის ისტორიაში შევიდა, როგორც ძლევამოსილი და უძლეველი ზეციური მხედარი. ეკლესია მის ხსენებას წელიწადში 2 დღეს ასწავლობს, 6 მაისს, აღსრულების დღეს და 23 ნოემბერს, მისი ბორბალზე წამების დღეს. ეს უკანასკნელი დღესასწაული ქართულად იწოდება, რადგან სწორედ საქართველოდან გავრცელდა სხვა მართლმადიდებულ სამყაროში. საქართველოსთვის წმინდა გიორგი განსაკუთრებული მფარველია. გადმოცემის თანახმად, წმინდა ნინო მისი ახლო ნათესავი იყო და სწორედ მან დაუდო საფუძველი ჩვენს ქვეყანაში გიორგის განსაკუთრებულ პატივის მიღებას. მისი ცხოვრება არის უტყუარი დასტური იმისა, რომ სულიერი სიმტკიცე და რწმენა ყოველგვარ ამ ქვეყნიურ ტირანიაზე ძლიერია. ქართული ქრისტიანობა თავისი არსით არის სამხედრო ქრისტიანობა. ეს არის მოყმეთა, მებრძოლთა ქრისტიანობა და ასევე შეიძლება ითქვას, რომ საქართველო არის ერთი მთლიანი სულიერი ორდენი წმინდა გიორგისა. ზვიად გამსახურდია. ტელერადიო კომპანია Georgian Times. გადაცემაზე მუშაობდნენ დამდგმელი რეჟისორი, პროდიუსერი, იდეის ავტორი მალხაზ გულაშვილი. სცენარების ავტორები ნოდარ მელიქიძე, მირზა ცხოიძე. მონტაჟისა და ხმის რეჟისორი ნოდარ მელიქიძე. გახმოვანება დავით ხვადაგიანი.